გზის დაძლევას შეძლებს მხოლოდ ის, ვინც გზას შეუყვება. ოღონდ მანამდე ის უნდა გაარკვიოს საკუთარ თავთან რა უნდა. Ძალიან მომწონს ეს ჩინური შეგონება და მგონია რომ მართლა დიდი მნიშვნელობა აქვს იმის გარკვევას რა მინდა ან რა გვინდა. წინააღმდეგ შემთხვევაში ვერც სწორ გზას ვიპოვეთ და ვერც ამ გზის დაძლევას შევძლებთ. 30 წლის წინ თითქოს ჩვენ ვიცოდით რომ დამოუკიდებლობა გვინდოდა. მოვიპოვეთ კიდეც ეს დამოუკიდებლობა და მერე აგვერია გზები. მოპოვებულის გამტკიცება და შემდეგი ამოცანების გადაჭრა გაგვიჭირდა. Გასაგებია რომ ახალგაზრდები ვართ, რომ სულ რაღაც 30 წელი შეგვისრულდება, ისიც გასაგებია რომ მზად არ ვიყავით დამოუკიდებლობისთვის და ისიც რომ დრო ძალიან აჩქარდა და ასმაკ ძალისხმევას ითხოვს მისი დაწერა. Მაგრამ ამასობაში თვალში საცემი ხდება რომ წინ ვერ წავალთ თუ არ გამოვარკვევთ რა გვინდა და არ შევთანხმდებით საით წავიდეთ. დღეს ასეთი სურათია. Ყველას თავისის გატანა უნდა. Თანაც სხვისი სურვილის გაუთვალისწინებლად. მუდმივად დაპირისპირებულებს სხვადასხვა იზმებით დატვირთულებს გვიჭირს ერთი მაგიდის ირგვლივ დასხდომა. Საერთო ენის გამონახვა. მოგესალმებით. ეთერშია შემდეგი გაჩერება, თქვენ უყურებთ და უსმენთ იმედს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი დღევანდელი სტუმარი ჯანმრთელობის სფეროს სპეციალისტია, გადაცემას ამ სფეროზე საუბრით არ დავიწყებთ, რადგან ჯანდაცვა და ჯანმრთელობა მხოლოდ ნაწილია, შესაძლოა უმთავრესი ნაწილი, მაგრამ მაინც ნაწილი მთელისა, რასაც ქვეყანა ჰქვია და როგორც ჩვენი სტუმარი აღნიშნავს ხოლმე ხშირად თავის საჯარო გამოსვლებში ფიქრიც და ქმედებაც სასურველია დიდი სურათის დანახვით და გათვალისწინებით და გარკვევით დავიწყოთ. Ამიტომ დღეს მასთან ერთად სწორედ აი ამ გარკვევას და ასე ვთქვათ ამ რთულ გზას შევუდგებით. Წარმოგიდგენთ ჩვენს დღევანდელ სტუმარს, როგორც აღნიშნე, ჯანმრთელობის სფეროს სპეციალისტი, ყოფილი ექიმი, ასევე იყო დრო, სანამ სახელს და გვარს ვიტყოდე, მანამ უნდა ვთქვა, რომ დღეს ფერმერი და შესაძლოა ამაზეც მოვასწროთ. Საუბარი ბატონი დავით გზირიშვილი, ჩემი ძველი მეგობარი, ძალიან სიამოვნებს დავით, რომ გმასპინძლობ დღეს ამ სტუდიაში და დავიწყოთ იმით, რატომ ვართ იქ, სადაც ვართ, თავარზე, მიზეზებზე, ამის მოსმენა მინდა შეგა. მე ძალიან მოხარული ვარ იმით იქ, სადაც ვართ, ანუ შენთან, იმიტომ რომ დიდი ხანი არ მენახი ხარ და თუ გახსოვს ჩვენი გაცნობა და ურთიერთობა შედგა მაშინ, როდესაც დაახლოებით შერიკილების გახსენდება, ხო, სიუჟეტი, ხო, ვიჯექი ჭურში და მიწის ქვეშ და ფორმულებს ერთად როგორ უნდა ყოფილიყო პოსტშევარდნაძის პერიოდი მახსოვს რა ანუ აი სურათის გააზრება ანუ ის რაღაც უამრავით კივილი რა 10 წელიწადში 91 წლიდან გავიარეთ და მცდელობა იმისი რომ ამის მერე მაინც რაღაც დაგვენახა ხო სურათი და I რაღაცას ესე რა ჭურში ვიჯექი და ფიქრობ მაგრამ ეს კი ვაფშე ფიქრობ ნამდვილად გაფრენაზე ნამდვილად და ის ადამიანები ვინც ისთან ახლა რომ ჩამოვთვალოთ ნუ საკმაოდ საინტერესო ის გამოვა რა ნაკრები და საუბედუროდ მოხდა ისე რომ ის ნაფიქრი და ის ცდილობები ჩვენ რაღაც გარიყული აღმოჩნდა ნაკადის გარშემო იმიტომ რომ მოვლენები სხვანაირად განვითარდა და მართლაც ესეა ხო გავიდა 30 წელიწადი მე კი მიხარ რომ ვარ შენი სტუმარი მაგრამ როგორც ქვეყანა ჩვენ არსად არ ვართ. Ანუ მე შემიძლია თქვა, რომ იმ გადმოსახედიდან რაც მე მინახავს, საუბედუროდ რაღაც ვექტორები, ხაზები რო გავავლოთ, ანუ სულ მოძრაობაში ვართ, მაგრამ აღმასვლა პრაქტიკულად არ გვაქვს. Რა თქმა უნდა, ეხლა ვიღაც ეთქვის როგორ ეხლა დენი არ იყო და დენი გვაქვს, მაგრამ ნუ ეხლა ყოფითი აღმასვლა და კომფორტის მეტი კომფორტი კარგია, მაგრამ თუ ეს არის ქვეყნის და ცხოვრების ამოსავალი, მაშინ რაღაც იცი მეც იმათ რიცხვში ვარ, ვინც ასე არ ვუყურებ ამას, აი ესე რომ აღმასვლა არ გვაქვს, რაღაც გვაქვს, მაგრამ აი ეს მთავარი, რითაც მე დავიწყდა, რისი მოსმენაც შენგან მინდა. Ჩვენ ერთობა არა გვაქვს, რომ წინ წავიდეთ. Აი როგორ გვექნება? ხო, იცით როგორ რაღაცაა. ხო, აი მაგალითად, ერთობა ხო, ერთობა იმას არ გულისხმობ კომუნისტური დროშის ქვეშ გაერთიანება. Ჩვენ ჯამში გვინდა მივიდეთ იქ. Შეიძლება მე არ მომწონს, შენ მოგწონს, მაგრამ ის მაინც გვერდთენებს ორივეს გვესმის ად უნდა მივიდეთ. მიხემისა რომ დამოკიდებულება სხვადასხვა შეიძლება იყოს გზის შერჩევა, მე სხვაზე მქონდეს, შენ სხვაზე გქონდეს, მაგრამ ვიცით რომ იქ გვინდა მივიდეთ, ხო? ხო, აი იქ მივიდეთ, ანუ რა ვიყოთ მერე. ამ კითხვაზე არ დავფიქრებული ვარ აბსოლუტურად. და რაღაცა პერიოდში ჩვენ ვამბობთ რომ ჩვენ გვაქვს კორიდორის ფუნქცია ეს იყო თქვა რაღაც ჩვენი იქ მისვლა და ამის გამო ჩვენ შევწირეთ ბევრი რამე გავართულეთ ურთიერთობები ბევრი რამეზე მაგრამ გულისხმობთ რომ ეს ღირს ამათ იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ფუნქცია ხო ამ ქვეყანის და საბოლოოში მე ესეც დაგვავიწყდა და მე ვიყავი დემოკრატი შუქურა ხო მაგრამ ხო პრაქტიკულად ლოზუნგების იქითკენ, რომ ლოზუნგი ეს არის რაღაც მოკლებადიანი საზოგადოების, შეიძლება მობილიზაციის რაღაც, ხო, მეთოდი, მაგრამ ჩემ წარმოდგენაში აი ეს ფასეული, რომ იქ უნდა ვიყოთ 30, 50, 100 წლის მერე. ეს 30 წლის მანძილზე ჩვენ არ გვითხავს. და საუბარობთ ამის სამწუხაროდ რა, მე გულიმწყდება ამის მაგალითებია, სერიოზული, აი მაგალითად რა, ჩემი სფერო. სოციალური ჯანმრთელობის სფერო. 30 წლის მანძილზე ჩვენ დენჯერ შევცვალეთ კონფიგურაცია. რომ კითხვა ჩდება, რომ ჩვენ ჯადოქრები ვართ, იმიტომ რომ ესეთი მოწყობა ქვეყნის ცხოვრების წესის ასეთი გადაადგილება სხვა არ არის დივანი გაიტანო ერთი ოთახიდან მეორეში და საწოლაკიდან გამოიტანო. ეს არის ძალიან სერიოზული. ამის ასეთი ქვეყნის მოწყობის საფუძველი. საფუძველი, ხო, ანუ აღმოჩნდა, ხო. და დავასვი კითხვა რა, როგორ მოვახერხეთ ეს, რომ 5ჯერ, 4ჯერ დიამეტრულად შევცვალეთ, როგორ გვინდა ვიცხოვროთ, ეს ყოველთვის ჩვენი ქვეყნის მოწყობის ეს ნაწილი, როგორ გამოიყურებოდა, ეს ცვალეთ. და ჩემი მოგზაურებული დასკვნა არის ის, რომ ეს არის ფასადი, ანუ აი როგორც ახლა დეკორაციებს შემოიტან, შეგიძლია მე ფარდა დაიხუროს, უწუჩი დეკორაციები შეცვალოთ, ახალი დეკორაციები დააყენოთ და ჩვენ პრაქტიკულად მთელი ეს პერიოდი დეკორაციებს ვცვლით. არსი არც თავიდან გვაღელვებდა და არც მერე. შეიძლება გვაღელვებდა, მაგრამ არ გვესმოდა, იმიტომ რომ არში თუ ჩაიხედავ, შენ შეუძლებელია უდაბნოში გააშენო ხავსი, რომელიც ტუნდრაში, ხო, ჩრდილოეთ უკიდურესობაში იზრდება და პირიქით იქ გააშენო თქვა ფინიკის პალმები. ანუ არში ჩვენ არ დავფიქრებულვართ, ამას აქ საერთოდ რაიმე ფესვის გაგმა შეუძლია თუ არა. და ვცვლიდეთ დეკორაციებს სულ. აი შესანიშნავად თქვი შენს სფეროზე. მე არ შემიძლია რომ ხაზი არ გავუსვა, რომ ყველა სფეროში დაახლოებით იგივე ხდება და ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი განათლების სფეროში, რასაც მე არც ექსპერტი ვარ, არც სპეციალისტი. ერთი მოქალაქე ვარ, რომელიც ამას ვუყურებ და რომელიცაც ძალიან მაწუხებს ეს საკითხი. განათლება, რომელიც ყველაზე უფრო მნიშვნელოვანია, განათლების სფეროშიც იგივე ხდებოდა. მაგრამ ისევ კითხვას დავუბრუნდები. რატომ ვერ მოვახერხეთ? ვერც ჯანდაცვის ვერც განათლების, ვერც სხვა სფეროებიც ისე გადაწყობა როგორც ჭირდება ამ ქვეყანაში. გახსოვთ ჩვენ როდესაც მაშინ ჭურში ვიჯექით და რაღაცა ჩვენ ეთნოფსიქოლოგიას განვიხილავთ, რა ვართ ეს ქართველები, რა განგვანსხვავებს, როგორ მოვედით აქამდე, როგორ შევინარჩუნოთ ეს, იმიტომ რომ გაგვეგო რომ რა არის ის მარცვალი, რომელზედაც შენ უნდა შემოაწყო ეს ყველაფერი და განავითარო. ანუ სიტყვაზე რა, ვინ ვარ ჩვენ? ჩვენ მოგწონს კაიტიპობა, მოგწონს მეწარმეობა, რაღაც შემოქმედებითობა და ამ დროს ვართ დარდიმანდი უპასუხისგებლო, ანუ თავის ადგილობა არ გვინდა და რაღაცები პრინციპში უზრუნველი გვინდა გქონდეს, ხო, აი უზრუნველყოფა, ხო, სიტყვას ვერ ველებით, ხო, რომელიც ეხლა როდის ჩაჯდა ჩვენ სომერებაში, მე არ ვარ ეთნოფსიქოლოგი, მაგრამ ნუ ჩაჯდა რომ უზრუნველი ყოფა, რომ დაშალო, ხო? არ ვიზრუნო და ისე ვიყო, ხო? უზრუნველი ყოფა. კარგად, კარგად ვიყო. მარტო ესე არა, ანუ საზრუნავი არ მქონდეს, გამიგე? ესე იგი, კარგად ყოფნა არის საზრუნავის გარეშე, ანუ უზრუნველი ვიყო. ვინ გაღების გარეშე მიღება. ხო, აი ეგ. ანუ გარჯის გარეშე ვიყო უზრუნველი და შეიძლება ეხლა მილის და კორიდორის კონცეფციას რა, იდეაც. ამხრივ იყო რაღაცნაირად ის, რომ აი კორიდორს თუ გავჭრით, მოკლედ რაღაცა გაედინება, რაღაცა გადმოედინება. ფული გადმოედინება, რა. ჩვენ გვიდა ქვეყანა რომელშიც სიკეთე მატერიალური რაღაც არის ისეთი როგორიცა თქვა შეერთებულ შტატებში ან სინგაპურში და ამ დროს გვინდა რომ უზრუნველი გქონდეს ყველაფერი ისეთი როგორიც არის სკანდინავიურ ქვეყნებში ხო და როგორ გინდა შეაწყო ის სწორედ ფუნდამენტური განსხვავებები რას ნიშნავს ჩემი დამოუკიდებლობა ჩემი პასუხისგებლობა ანუ თუ მეყავს ხუგების ხარისხი მეტი მაქვს მე ნაკლებად უნდა მქონდეს იმედი რომ უზრუნველად ვიქნები, იმიტომ რომ ჩემი უკვე პასუხისგებლობა ხო, ჩემი კარგად ყოფნა და ცუდად ყოფნა. Თუ ეს საზოგადოების, ჩემი მშობლების, მეზობლების ჩვენ გვინდა როდესაც მიღება არის, მივიღოთ ინდივიდუალურად მე, მაგრამ როდესაც მე ამის უნარი არ მაქვს, მე მინდა რომ ყველა მე მარჩინოს და კითხვა მე რა მივეცი იმ ყველა დანარჩენს, ხო? ანუ მე რა კენედიმ რო დაუსვა იმათ რომ შენ რა მეეცი. მე რა მივეცი, ხო? არ გეწერეთ შენ ქვეყანას. ხო, რა არ გე. შენ ქვეყანას, ხო, ისე ხო. ეს არ არის. ანუ მე, აი ეს მე დღეს ჩანს ელემენტარულად როგორც კი საჭესთან დაჟრები და ქალაქში დაიწყებ მოძრაობას, ხო? ანუ მე გამატარე, მე გავჯურე მე კი არ გავჩერდე და შენ გაგატარო არა მე ხო ანუ ეს ვარ ჩვენ ჩვენ ვარ ევროპული კულტურის ქვეყანა იმ დემოკრატიის იმიტომ ის რომ აღმოცენდა ეგ დემოკრატია იქ მე და სხვა რაღაცნაირად დაალაგდა ხო ნუ ახლა არ მინდა სიტყვების სოლიდარობა და მაგრამ აი ეს განცდა იმისი რომ ჩვენ რა გვაერთიანებს სად უნდა მე გავიზიარო შენი ჭირი ხო სად მე უნდა შეგეხიდო ხო ჩვენ თან გასოს ეს აბსოლუტურად, მაგრამ ჩვენ ის საზოგადოებრივად რომელშიც ვინც ჩემს პარაშუტზე მოვა ის არის ჩემი სოციალური ძე, გაგანიჟარაძე გვიხსნიდა ხოლმე ამას და აი აქ უძნობ რაღაც ვალდებულებებს ის მეხმარება მე ვასი ხო იმის იქითკე თუ გინდა გადაკვეთე ღერძულახაზე და თავდაყირებულ ბურბალზე იარი რა ჩემი საქმეა ხო ესეთი დამოკიდებულება ხო ეს ძალიან საინტერესო შტრიხი ხო ამ ხასიათით გვინდა გავხდეთ ევროპული და ვიღაცებს შემომთქვათ რატომაც არა მსგავსი რამე არის ბერძნულ სამხრეთულ კულტურებში რა ევროპულ ქვეყნებში ისინი თუ არიან ევროპის ნაწილი კი მაგრამ იმათ ეს შეიძლება რაღაც ფეხები დარჩა მაგრამ იქ სიღრმეში ძალიან ბევრი რამე შეიცვალა მოდი რა ეხლა შრომა მე ვიტყვი იმას რომ შრომა რომელიც ჩვენ არ გვინდა და რომელიც ჩვენ გვეცხვენია და ის კი რომ ჩვენ არ შეგვიძლია ჩვენ მივდივართ საქართველოდან საოცარ გაჭირვებით უზარმაზარ დათვით შრომობ სადღაც მაგრამ აქ გვიტყდება შრომა და არ თქვა ეხლა ვიღაცამ რომ იმიტომ რომ სამუშაო ადგილები არ არის მიდიან არა ჩვენ აქ არ გვინდა შრომა აი ეს არის აუცილებელი ფენომენი ერთმანეთს მოვყვები ჩემი მეგობარი დაჭაში მე საკუთრია მეზობლის ბიჭებს აუძახა რომ რა ქვია მომეხმარეო რა მე მუშაობ რა და ნუ გასათხრელი იყო რაღაცა. კითხვა რა დავთვალე ზი ახალგაზრდა ბიჭებმა. ეს ორმო გასათხრელი ქუჩისა და ამ შენობის შორს არის თუ შენობასა და უკანდინარეს შორისოა. რატომო და აქ არ უნდა რომ გამოჩენილი იყო. ანუ შრომა კი არ ეზარებოდათ. შრომა ეთაკილებოდათ. ეს ისეთი უცნაური ფენომენია და რომ დავფიქრდეთ მე როთქილო ჩემი შულები რომ გაიზრდებიან თუნდაც სამრეცხაო შემუშავონ, თუნდაც ღება ვიყვან და ქუჩა დაალაგონ, ოღონ იშრომონ, ოღონ მიხვდნენ რომ შრომა, რომელიც აგზნობინებს მას რაღაც, რომ ის პიროვნება, ის თავისუფლება შეუძლებელია თუ არ შრომა, თუ არ ირჯებ. როგორ იწოდეთ ეს გაკურვებას ჩემ მეგობრებში, რომ რატო ხო რა გაგიჭირდა ამისთან, თუმცა თვალებში ეს იკითხებოდა. ანუ ჩვენ შრომას გამოგვი ძალიან ცუდი დამოკიდებულება. ხო და აი ახლა შრომა და თავისუფლება. ნახე, აი ამის კავშირი მინდა რომ უფრო გახსნა. შრომა და თავისუფლება. რატომ მანიჯებს შრომა მე თავისუფლებას და განსაკუთრებით დღევანდელ ყოფით იმას რომ გადავდეთ. მე ხა არა ვარ ჩემი განათლებით არც ფილოსოფოსი და არც სოციოლოგი, მაგრამ აი ყოფით სოციალური თქვა მეცნიერებებიდან და სოციოლოგ დაცვიდან ხო უბრალოდ უბრალო არის. არა მარტო საქართველოში ბევრ ქვეყანაში, რომელშიც არ არის დიდი ისტორია დემოკრატიის, ძალიან დიდი ცნება არის შეგყავდეს ხელებში შემყური ადამიანები. ანუ ორი ისა გაუნათლებელი და ხელებში შემყური, იმიტომ რომ მათი მართვა არის ყველაზე მარტივი. ანუ დღევანდელი პოლიტიკური სისტემებით ისინი მართო გაართო და მე იმათ ხმები მიიღო, არის უმარტივესი. ანუ არც ერთ პოლიტიკურ ელიტას არ აქვს იმის იმპერატივი ვალდება მოთხოვნილება, რომ მოთხოვნილება. ხო, რომ არ იყოს, ანუ გამოდის რომ შენ თუ ხელებში შემყურე ხარ, შენ დამოკიდებული ხარ ვიღაცაზე, ესე იგი ვიღაცის მოწყალებაზე ხარ დამოკიდებული, ხო? შესაბამისად შეუძლებელია შენ გეკუთვნება შენი თავი თუ შინაშეგილია შენი გარჯით ღირსეულად იცხოვრა. Ანუ მაგალითად როდესაც დღემდე აი ხა სოციალური კოდექსის წარა გამოაცხადეს. Ქვეყანა ცდილობს სოციალური დაცვის რაღაც ევროპული მოდელის შექმნას და ამ დროს შრომით გარჯით შენ ღირსეულად არ შეგიძლია იცხოვრო. ეს არის აბსურდი, ეს არის მორიგი რაღაც ფასადის რაღაც ჩადგმა, რომელიც ვიზუალურად აი როგორც ბათუმი, ბარსელონა და აღმაშენებელი რაღაცას დაამსგავსებს, ხო? Ეს დაემსგავსებს რაღაც ევროპულ სოციალურ დაცვის სისტემას. შეუძლებელი, იმიტომ რომ ჩვენთან შრომა დღეს არ არის ისე, რომ შრომით შენ შეგეძლოს ღირსეულად ცხოვრება. Თუმცა აღნიშნავს რომ, ანუ არც კულტურა იყო ჩვენთან უფრო გარკვეულ თქვა სუბკულტურებში საქართველოში, ხო? ქურდული გაგება და რაღაცა მომპარავია, უფრო რაღაც მისაბაძია ჩემი შევახსნები ვიდრე შრომელი და შრომა რა მე მგონი ეგ შეიცვალა შეიძლება მე მგონი ეს ჩემი თვალთახედვით აი ეს პრობლემა შეიცვალა შეიძლება ძირეულად არ არის გამხრალი ხო ანუ შრომა ეს არის აუცილებელი პირობა რომ შენ ყოფილიყო განზომილებაში ღირსეულად იცხოვრო და არ იყო დამოკიდებული. Ანუ პირველი ნაბიჯი შენი ყოფითი თავისუფლებისაკენ, ხო, თუნდაც რა, რომ მე ჩემი გარჯე თუ შემიძლია ვიცხოვრო და მე მაგალითად ბედნიერი ვარ ის, რომ მე ისეთი განათლება მივიღე და რაღაც ნაბიჯები გადავდგირო, მე ჩემი შრომით არ ვარ იმაზე დამოკიდებული, საქართველოშიც რა ხდება, იმიტომ რომ მე პრაქტიკულად საქართველოში არ ვშრომ. მე ვარ გავხდე ფერმერი, მაგრამ მეჯერ პირველი მოსავალი სერიოზული არ მივიღია, მაგრამ დღემდე მე თავისუფალი ვარ ყოფით პირობებში, იმიტომ რომ მე ვირჯები სადღაც მაგ შემი გასამჯელო ძალიან მომწონს გასამჯელო ხო ჩემი გარჯის მოპოვებული და მე ვაძლევ თავისუფლებას ვიყო გამართული მე ვიხდი გადასახადს და არავისზე არაფერ დამოკიდებული არ ვარ და ეს თავისუფლება გაძლევს ღირსებას რომელიც ყველაზე უფრო ძნელად შესაძლებელი და დაკარგულია მე მაძლევს იმ ყოფით განზომილებაში მე ვიყო ეხა აი ეს განათლება ხო ნუ ეხა განათლების გარეშე მე რომ მკითხო, აი თელი ფული რაც განვითარებაში დაიხარჯა 90 წლებიდან, ის რომ განათლებაში დახარჯულიყო მხოლოდ, ჩვენ დღეს ვიქნებოდით წარმოუდგენლად სხვა ქვეყანა ვიქნებოდით. და დღეს როდესაც მე მაღაზიაში შემიძლია 5 და უფრო სწრაფად დავიანგარიშო, იმიტომ რომ რაღაც ელემენტარული განათლება მაქვს სკოლაში მიღებული, ხო? და გაკურებული მიყურებენ რომ როგორ გამოვაკელე ამას ეს რიცხვი მე ხვდები რომ მე სხვა საზოგადოებაში ვარ, სადაც ელემენტარული მათემატიკური ის უკვე გადის უცნობების კატეგორიაში ვხვდებით და ხა ეს მე უტრირებას ვაკეთებ ბუნებრივად, განათლება ეს არის ყველაფერი და ჩვენ აი მივხვდებით და ახლა მახსოვს თამარ, ჩვენ ამბობთ რომ ქართულ მაშინ რა ქვია თქვა ფასოლობებში განათლება იყო ერთ-ერთი პირველი, რომ აი ოჯახი მშობელს რა უნდა ხო მიცეს შვილს, მაგრამ საბოლოოში აღმოჩნდა რომ აქაც ფასადური ვართ, ანუ ნახდი არაფერი აღარ აქვს. ჩვენ გვინდა მივცეთ შვილს არა განათლება, არამედ სტატუსი. მივცეთ დიპლომი, ხო, რომელიც განსაზღვრავს რომ ეთილდღეობა. ნუ აი ეთილდღეობა ის ატრიბუტია რა, ამისი, ანუ როგორ იცი რა რომ მე ვიტყვი შემე შუმა დაამთავრა იურიდიული რა, განათლება მიიღო რომ თავარა იურიდიული დაამთავრა. მე არის სად დაამთავრა, ადრე ხა ჩვენ დროს ვწავლობდით იურიდიული, ერთი ადგილი იყო დაგამთავრებინა, სამედიცინო ერთი იყო და იგულისხმებოდა რომ ან სახელმწიფო უნივერსიტეტში სწავლობდი, ან სამედიცინო ინსტიტუტში და დღეს ეხლა აღარ აქვს მნიშვნელობა, შეიძლება თქვა რომ იურისტი მყავს შვილი, ან ხო გესმით, ანუ ფასადური გახდა განათლება პრაქტიკულად შინაარს გამოცვლილი. და ჩვენ გვაქვს ის რაც გვაქვს. შრომა გვიტეხავს, მივდივართ სადღაც ვშრომობთ, ძირითადად დაბალკვალიფიციური შრომა, აი ექსპორტზე რასაც გადის, ხო? ანუ იმიტომ რომ ჩვენ კონკურენტული, ჩვენ ვერ ვაკავშირებთ ჩვენ შრომას, ჩვენს კონკურენტულობასთან, ჩვენ დამოუკიდებლობასთან, ჩვენს კეთილდღეობასთან. რაღაც ისევ გაურება გვაქვს თავში, რომ ჩვენ გვინდა კაი ტიპობისთვის განათლება, მაგრამ რეალურად კარგი ცხოვრებას ამას კი ვერ ვაკავშირებთ, რომ რაღაცა გვეკუთვნის, ვიღაცა უზრუნველყოფს აი რაღაცა უცნაური გაურებებია ჩვენ თავში. და ამის მიზეზი ალბათ იქნება ჰომოსოვიეტიკუსის ძალიან დიდი წილი ჩვენს საერთო ბიოგრაფიაში და ჩვენი ხასიათი. აი ამ ორ თემაზე ვისაუბროთ. პირველი, ჩვენ მოვახერხეთ თუ არა ამის მოკლა და ჩაკლა ჩვენ საკუთარ თავში ჰომოსოვიეტიკუსის. არა. ჩვენ არ გვიცდია ეგ არ უბედურება. Ანუ ეს პლასტი ბუნებრივია თქო მე ისევ ჩემი გადმოსახედიდან გადმოხედავ რა. Სადაც უფრო მეტად შემიძლია რაღაცა გამოვიდო ხო თავი რომ ეს მე ცოტა მესმის. Აი ორეთ დღესაც ხულს ამბობ დასაქმება. Ანუ ისმის ესე რომ ესე იგი ვიღაცის სახელმწიფოში პოლიტიკოსის თვირთია ჩემი დასაქმება. Ანუ ისო ესე იგი მე კი არა რომ მე გავირჯე დავამტკიცე რომ მე შემიძლია ამის კეთება მე წამოვიწყო არა ვიღაცამ მე უნდა დამასაქმოს ესე იგი სამუშაო ადგილების შექმნა და ესენი და დამოკიდებული ყველა პოლიტიკოსები არიან რომ შექმნით ამდენ ადგილს და რომელი მემარცხენე მემარჯვენე პრორუსული პროკარტო არა აქვს შეიძლება ყველა დასაქმებაზე მე მაპატიერა მემარჯვენე და მემარცხენე ზუსტად ეს თემა რითაც დავიწყეს საით მივდივართ ჩვენ ვინ ვართ მემარჯვენეები მემარცხენეები ეს უბრალოდ არის მწვანე და მე დასაქმებაზე რომ მივა პროსტიტუციას ეწევა ორივე იმიტომ რომ ამით იგებს ვიღაცის გულს ხვდებით ანუ იქ ხვდები რომ ეს იყავია იმის მემარცხენეობაც ამის მემარჯვენეობაც ანუ იმიტომ რომ ის ფიქრობ დასაქმებაზე რომ დასაქმება ანუ მოგეთ რამდენმა ადამიანმა შეძლო თავის შრომის გაყიდვა ეს არის შედეგი ძალიან ბევრი რაღაცეების მაგრამ ეს არ არის კამფეტი რომელიც უნდა ჩამოარიგოს ვიღაცნა გითხავს რომ აი ხა მე შენ დაგასაკმე არა ჭირიმე მგასოდ შეუნადის დროს და მილები გაყავდათ ო ჩვენ ყოლა ხა ამდენ ადამიანი მილებზე დასაკდებოდა ეს გასადე და მე აღმოჩნდა რომ თუ ვინმე კვალიფიციური იყო ქართველი ის სადღაც სიმბირში იყო უკვე წასული იმიტომ რომ აქ ჩვენ დავკარგეთ ეს კვალიფიციური კადრი და აღმოჩნდა რომ ვერანვერ დავასაკმეთ იმიტომ რომ კვალიფიციური არავინ არ იყო და ჩამოიყვანეს მაშინ ბრიტიშ პეტროლიუმმა ძალიან ბევრი უცხოელი სპეციალისტი ხო ანუ ეს მითი იმაზე რომ ჩვენ ვიცი და გვესმის და მე შემიძლია ხა როგორც ფერმერმა გითხარ რომ მე ამ საქართველოში სანდო კვალიფიციური მე ვენახე რომელიც მე შევას მომწევს მეხილე ვიღაც აგრონომი მე მიჭს საქართველოს გახვალ გარეთ და უამრავი ქართველი დღე-დღემდე შრომობს იქ რომ არჩინოს აქ ოჯახები და არის გარკვეული ცირე მაგრამ ძალიან საგრძნობი პროპორცია კი ქართველების რომლებიც ძალიან მაღალ კვალიფიციურ ძალიან საპატიო ესეთ რა შრომას ეწევიან და არაპროპორციულად ჩვენი მოსახლეობის რაოდენობის ანუ იქ ვარ წარმოდგენილი რაღაც ადგილებში იმაზე გაცილებით უფრო მეტად ვიდრე შეიძლება ბევრად მეტი დიდი ქვეყანა რაც უჩვენებს რომ ჩვენ უნარები გვაქვს ჩვენ შეგვიძლია მაგრამ არეული გვაქვს კოორდინატების სისტემა რა ჩვენ ახლა ვისაუბრეთ ვახსენეთ ეთნოფსიქოლოგია ძალიან საინტერესო რამ და მახსენდება როგორც ყოველთვის ელიას კანეტი და მისი შესანიშნავი ესე სიმბოლოები ყველა ერთს აქვს თავის სიმბოლო შენ კარგი მხატვარი ხარ და როგორ დახატავდი ჩვენს სიმბოლოს ერთი შტრიხი შრომასთან დამოკიდებულება შენ უკვე თქვი და კიდე ერთი პატარა შტრიხი შეიძლება არა პატარა და ძალიან მნიშვნელოვანი მე და არა ჩვენ ესეც რაღაცა ხასიათია მე ალბათ ქართული მე თუ ანალოგიებს ვთქვათ როგორ შეიძლება აღიწეროს ახლა პირველი ის რომ შესაძაც მე პირველად მომიწია ახლო აღმოსავლეთში შეხება კულტურასთან მე იქ მივხვდი რომ ჩვენ ევროპელები არ ვართ ჩვენ რაღაცები ვერ შეიძლება გარეგნულად გვაქვს საერთო მაგრამ ჩვენ მაინც თელი ჩვენი შეგრძნებით იქავართ რაღაცა მესოპოტამია ახლო აღმოსავლეთი საინტერესო კულტურა არის და იქ მე უფრო ვიგზენე ჩემი თავი გარემოში ვიდრე ევროპაში თუმცა მაგალითად იგივე ბეირუთიც ევროპასკენ მიდის გარეგნულად მაგრამ შინაგანად სხვაგან არის ამ გარემოში ჩვენ ერთ-ერთი რაც გვაშორებს ევროპას ჩემი გაგებით არის რომ ჩვენ ძალიან მე ვართ ჩვენ სხვისთვის თუ ეს არ არის ოჯახი და რაღაც შიდაწვის წევრი ჩვენ სხვისთვის არ გავირჯებით და არ მოვიკლებთ რაღაცას ანუ აი ეს ეგოცენტრიზმი არ ვიცი რა ეს არის არ არის ევროპული რა აი ჩვენ ნახდი არა ვართ ბევრ რამეში რასაც ვიბრალეთ რო ვართ ანუ ჩვენ ასევე ქმნით სპექტაკლს, შოუს, წარმოდგენას და ჩვენ ხიბლავს, შესაძაც ჩვენ ამით ვარწმუნებთ სხვას და ჩვენ მაგალითად ჩვენ ვართ ყველაზე კარგი მეოჯახე, ყველაზე კარგი ქრისტიანი მოწმუნე, ყველაზე პატრიოტი, ყველაზე მეომარი. Ამას ჩვენ უფრო ჩემ წარმოგვიდგენთ, ამას უფრო ჩვენ აჯერებთ თავს და ვდგამთ, ვიდრე სინამდვილეში ვართ. Აი სინაღდე სამდროდგებულობაზე კარგად მე ამას ვერ ავხსნი, აი ჩვენ ის გვაკლია, ჩვენ არა ვართ ნაღდი იმაში, რასაც ჩვენ ვცდილობთ. ანუ ყველაფერში გვინდა რაღაცნაირად ალბათ დავარწმუნოთ ჩვენი თავი. და ამიტომაც აი ჩემ ასოციაციაში ჩვენ ხო ჩვენ წონასწორობის გომორიობა გვიჭირს ჩვენ უკიდურესობებით ცხოვრობთ აი ისეთი შეიძლება მოვყოთ თუ ჩვენ ავქანოთ საქანელას და არ გავქანდეთ და არ გამოვქანდეთ ხო ჩვენ არ შეგვიძლია გაწონასწორებულებმა დავწონოთ და აი ეს გაწონასწორებულ მდგომარეობაში ვიარსებოთ ჩვენ სუმუდმივად უნდა ვიყოთ ან აღტკინებული აღტაცებული ან ძალიან დამწუხრებული ჩემთვის ეს უკიდურესობები არის კიდევ ძალიან აი ესეთი კაფიო განმასხვავებელი ქართული Messi, vidre squadrme minaxos. Mutkenloba. Is sakanelis ukiduresovebit ძალიან კარგია რაღაც შემოქმედებისთვის. არის შესანიშნავი, და ამის შედეგი ქართველი კაცის შემოქმედება დევს, მაგრამ აი ეს მეორე წონასწორობის მდგომარეობა სახელმწიფოზე აირეკლება და ეს სახელმწიფო არ დევს. ანუ ხო ჩვენ ისეთ რაღაც ჩვენ აი როგორ თქვი თუ წონასწორობის მდგომარეობას ვხედებით, დისკომფორტი გვაქვს და მე უნდა გავქამდეთ ერთ ხარზე, მე გამოვქადეთ მეორე ხარზე გადავირიოთ. ანუ აი თელი ჩვენი პოლიტიკური ციკლი არის გადავირია, არ მომწონს, მოვიშორო, გადმოვიდე და შემიხმარდა და მომწონს მეორე არარაციონალური აბსოლუტურად ტერმინებით. პოლიტიკის ზმაში თუ გადმოვიტანთ დამღუპველი. ეს დამღუპველი. სახელმწიფო, ანუ სახელმწიფოებში ვის ჩვენ გადავცემთ ძალაუფლებას, ხო? გადავცემთ ვიღაცაზე, რომელიც ჯერ გადავიდეთ მოგვიწონა 98%-ით, ვირჩევთ მერე მოვიშორეთ ერთხელ სროლით. და დავმარხავთ ეგრე. აბსოლუტურად მერე ზუსტად, ანუ ამპლიტუდებით, აი ესეთ ამპლიტუდებით ვცდილობთ დავაწყოთ ქვეყანა გაწონასწორებულ მდგომარეობაში, შვიდა ჩვენ არ აგვირჩევი არავინ. ჩვენ დავუკვირდით, ანუ ჩვენ არ შეგვიძლია ისეთ შეძლებმა ყოველში აქამდე, რომ ეს ნავი თუ არ ვაქანავეთ ალგებზე, აი ესე რომ სადღაც მივიყვანოთ. ხო, არა, აი ეს ადრენალინი გვჭირდება თითქოს რა და ამიტომ ჩემთვის ეს არ არის, იმიტომ რომ ხა შეიძლება ამიტომ რაღაცა შექმნა, მაგრამ აი ეს უკიდურესობები რა ეს არის ჩვენ ესა მოუთფენლობა მე ალბათ ხო, მაგრამ ეს არ არის მარტო ქართული, აღმოსავლურ სამხედროებაში არის მოუთფენ, აი ვერ ითფენს რა, ერთ წამ შეყუნებას შუქნიშანზე ვერ ითფენს. ახლა ყველა ტელეფონში იყურება შუქნიშანზე და ესე იგი რა და ნუ და გააჩნია იქიდან რას იღებს. ხო და უკიდან რო იწყება რომ იმან ერთი წამი ან ორი წამი შეიძლება შეაყვანა, მწვანაზე არ დაძრა მანქანა, დაიქცა ქვეყანა, ხო? აი ეს მოუთფენლობა, ხო? და აი ეს რისკავთ ხოლმე ზოგჯერ, რომ სამი წამი მოვიგოთ ამ წერტილიდან იმ წერტილამდე, ხო? იგივე ტრანსპორტიდან. ეს არის ქართულ ენაში, მაგრამ ეს არ არის ისეთი საგანგაშო. საგანგაშო მე მგონია, რომ მაინც ჩვენ არა ვართ ნაღდი. ჩვენ აი ჩვენ შეგვიძლია შიგნით ვატაროთ ორი პარალელური აბსოლუტურად საპირისპირო შეხედულებები. ერთდროულად ვიყოთ მორწმუნეც და ვიყოთ საოცრად არ ვიცი რა, აი ყველაფერი იმის საწინააღმდეგო ვაკეთოთ და ამას ბედევი იგივე წერს რუსებზე, ეს ქართულია და თო. მე საქართველოში ვიგრძენი ეს და ვხედავ, იმიტომ რომ შემო მე ბევრგანაც არ დამინახავს და. ხო, მაგრამ შენ 25 ქვეყანაში ხარ თითქმის ნამუშევარი, ხო? აი და თან ისე ჩახედული ხარ იქაურ ცხოვრებაში და იმიტომ ვაუბ, ეს ქართულია. ყველა ატარებს ამას. იცით, აი მე მგონი მე მგონი ჯონჯულის გარდა ქართული ჯონ არაფერი არ გვაქვს, იმიტომ რომ ყველაფერი რაღაც საზიარო გვაქვს ვიღაცასთან, ხო? ამიტომ ამის მსგავს ნახავ, შეიძლება რუსულ კულტურაშიც გარკვეული იმაში აი ეს გაურება და აი ესეთი ორმაგი სტანდარტით მშვენივრად ცხოვრება, ანუ ეს ხო ეს მე ვთქვათ, ასევე მახსოვს რომ ამდენიმე ჩვენი ადამიანი ამაზე ამბობდა, რომ ეს იყო ის ადაპტაციური მექანიზმი, რათა ჩვენ ვეგუებოდით დამყობლს, იმიტომ რომ ჩვენ შეგვეძლო იმათვის ყოფილიყავით ყველაზე კარგი ირანელი, სპარსელი, მისი ვთქვათ ესა და ამ დროს ჩემი ქართული მეორე აქეთკენ შემენახა და როგორც კი მჭირდებოდა, მე ამ ტალღაზე გადმოვიდოდი და ამაში ვიყავი გულწრფელი, ხო? ეს შეიძლება არის ეს ადაპტაციური უნარი და მე ამ ადაპტაციური უნარით ჩემი ასოციაცია მაინც არის ვასთან, იმიტომ რომ ძალიან კარგია. ამას წინათ ხო თანამე ფერმერობას დავიწყებდი, ანუ ერთ-ერთი ჩემი დიდი ვთქვათ, ეხა ემოციას და გადაცებაც არის მე ვენახი. მე კაფსაძეზე ვაკეში გავიზარდე და არ მიმეცებია მაშინ ყურადღება, მაშინ დაიწყეს მე კომუნისტებმა ხების ჩარგვა დიდი ჭადრები იყო ნაწილი, მაგრამ ნუ ფალიაშვილის და ასე შემდეგ და ჩემ კუჩაზე კაფსაძეზე მაგრამ ხები ვერ გაშენდა ბარნოსა და ფალიაშვილს ორ დღეს ბარნოსს ვეძახი აბაშიძეს და მე ამასინაც ამდენზე გავიარე Chemtini Kutsartulian Saklebia. I aswaze, I am Hilari, Amutehi. Chem is over Vaziam, so they could Satuzia Suli. Kau Gebaria, was Hamuliak, and could Satus, Sadam Zerat Geba and Kuchasera. They Hutebiro Am Senareshari, Sitoshelis, Salada, Sikorits Armud Genel, Arational. Da I Arutichuni Takashireba. Picture, Hurutmozrebashi, Vasta, the Vazis as a Sihuarole, at Hobam is going to be Saule, Trenessa, Hatapatsis, Narida, but how good it was there? Was there a trinket grab the machine action, Skipshima, was the Arari, was it Tausupale, is Aragas, Treshichalagebuli, Hovazim, Equeva, Midis, Nas Arabs, the Sidai Relsa Biara, would Capio Pormebiara, Grace Colgan, Steve of Sarasnirati. Საოცაველი არის და აი ვაზი მან ჩემთვის ყველაზე მეტად სიმბოლოა ჩვენი ხასიათის და scientific ამერიკანი მახსოვს საბჭოთა დროს და იქ იყო ერთ-ერთი რაღაც სტატია რომელიც აი დღესაც დატოვა ჩემში მოგეთ რაღაც პირველი დიდი კომპიუტერული შექმნეს დაიწყეს ქაოსის მოდელირება აი ხატავდნენ ქაოსს და აღმოაჩინეს ეს მახსოვს რაღაც ხოლო უსასრულო ბევრი ვარიაციების ქაოსში უცებ დადგა წესრიგი და იყო რომ ყველაზე მაღალი რანგის წესრიგი არის ქაოსების ერთობლიობა. Და ეს იყო მოდელირებული კომპიუტერულად, მათემატიკურად და ამის ხო აი ეს რაღაცნაირად ჩაიბეჭდა ჩემს მეხსიერებაში, არ გავყოლვა, აღარ მომიკითხავს, მაგრამ რაღაც მომენტში შეიძლება სისტემა მოხდეს ამ ქაოსში, რაც ჩვენ ვიხმართ, ამ ქაოსში არის ჩვენთვის წესრიგის ყველაზე მეტი ხარისხი. და ჩვენ რო ახლა ეცეთ დაგვალაგა გერმანელები ვით ზოლში ხალში და იარე ეს იმდენად ჩვენი ბუნების წინააღმდეგია ან გვეწინააღმდეგება რომ ჩვენ ამას ვერ შევძლებთ ხო ასე რომ საოცრად ბევრი უაღრესად რაღაც ზურფასი რამე გვაქვს მე ძალიან მიყვარს ვინც ვართ მაგრამ თუ ჩვენ გვინდა ვიყოთ სადმე ჩვენ რაღაც მომენტში გვჭირდება დაფიქრება და აი ეს რაც ჩვენ გვამეგობრა დიალოგის უნარი იმიტომ რომ დღემდე ჩვენ რასაც ჩვენ ყველა ყვირით და ჩვენ არ უსმენთ მეორეს, ჩვენ უნდა მევნავთ თქვა ჩემი სათქმელი და მე გავიქცე რა და თუ ვინმე არ თქვა იგივე რაც მე ვთქვი, ის ჩემი ტერია ხო? აი ეს იზმები ხო რაც შენ ახსენე ხო? იზმები, ისტები და იცი რა დღეს აი განსაკუთრებით ვგრძნობ. აი პირდაპირ კანით ვგრძნობ, რომ ისე გჭირდება როგორც არასდროს რაღაცაზე შევთანხმდეთ უბრალოდ. ერთხელ ხო შეიძლება რომ რაღაცა ცივილიზებულის ველი შევქმნათ რა. საინტერესო რამე ვთქვი, იმიტომ რომ რაღაც პერიოდის მერე თქვათ ახლა მე როგორც ექიმი მე რაღაც სისტემები ჯანმრთელობა სოციალური და მე ვთქვი რომ იცი რა საბოლოოში მე ამ ქვეყანაში როგორც მოქალაქე სულ არ მაინტერესებს იქნება ახლა გერმანული ბრიტანული ამერიკული თუ რაღაცა ტიპის მოწყობა არ მაინტერესებს მარტო გულწრფელად არ მაინტერესებს მე უფრო მეტად მივხვდი მაინტერესებს რომ ჩვენ ვიღაცეები ამ ქვეყანაში შევთანხმდეთ როგორი გვინდა იყოს და გინდა ასეთი იყოს და გინდა ესეთი ოღონდ გვესმოდეს ეს შეთანხმება არ არის კარგი მოდი შენ ეს და მე ეს არამედ პროფესიული მოქალაქეებად გააზრებული შეთანხმება და პარადოქსული არის ის რომ კოვიდმა დაგვახტა თავზე 19 წლის დეკემბრიდან დავიწყეთ ამაზე ფიქრი და აი ეს სადაც მაშინ 90-ების ბოლოში და რულიციამ დამოკიდდა ჩვენ ფიქრობთ რაღაც ნააზრები შეთანხმებული ნააზრებები გაგვეტანა რაღაც მსგავსი ცდილობა ვცადეთ რამოდენიმე სფეროში ჩვენი მეამიტი იმედი იქნა რომ როგორ იქნება მრავალპოლარიზული პარლამენტი და როდესაც უკვე დადგებოდა გარდაუვალე აუცილებლობა შეთანხმებების ანუ ვერავინ ვერ გადაუვლიდა მეორეს თავზე ხო ну მე როგორ გამვითარდა არჩევნების მერე ну ანუ ჩვენ აქაც თქვით რომ მოდი რა დავიწყოთ შეთანხმებები გავამზადოთ ეს და როდესაც დადგება მომენტი რომ ჩვენმა კანონმდებლობა უნდა თქვას რომ მოდი ეხლა ასეთი შენობა ავაშენოთ ჩვენ ვთქვათ რომ მოდი აი ნახე განსხვავებული შეხედულების ისტორიის აბსოლუტურად არაფერი პიროვნულად დაპირისპირებული ადამიანები დავსხდებით და შევთანხმდით აი ასეთ არქიტექტურის და ასეთი ფუნქციური კონფიგურაციას და თუ შენ ახლა გინდა მიაშენო აივანი ამას ამის არგუმენტები ჭირდება თუ რა და აი კვალიფიციური და განსხვავებული მოსაზრებების შეჯერებული შეთანხმებული კონფიგურაცია არის ეს და ეს მიგვეტანა მოკლედ ჩვენ ეს კი გავაკეთეთ ეს ძალიან საინტერესო პროცესი იყო თან ამ პროცესში იყო ჩართული ყველა ადამიანი რომელთაც უმეტესობა ცხოვრების რაღაც ეტაპზე მქონია საქმიანი ურთიერთობა და თურმე შეიძლება მოკლედ რამ იდევს თქვა შესაძლებელია ხო შედეგი ამის მერე გვეგონდა რომ ჩვენ ამ შედეგით მივათ და მივიქცევთ ყურადღებას ელიტების მე ვიძახი არა პოლიტიკოსების ან ადამიანების რომლებიც რაღაც ამის ქნიან ამ ქვეყანაში განწყობას შეხედულებებს აქტუალობას ანუ ამახვილებენ საზოგადოების ყურადღებას რაღაცაზე შენც არ მომიკვდება ბევრად უფრო მნიშვნელოვანი არის რაღაცა მიასე ხარისხოვანი ჩემი წარმოდგენილი თემები, ანუ ამ შემთხვევაში მე ხა მედიას უნდა გადავწვდე. გადაწვდი, იმიტომ რომ ხო პრაქტიკულად აღმოჩნდა, რომ ის რაც ფუნდამენტია, ის რაც აკლია, ხო, შენებლობის, ქვეყნის შენებლობის პროცესი, ანუ სად ვიყოთ ოდესღაც, ხო? Აი, რაც აკლია, ანუ აკლია ის საძირკველი, რაღაცა მყარი, რაც დადგება ეს და მე ამასა ვერ ატარებ დეკორაციასავე წინ დავუყარ. Აი, ამის შემოტანის ამის განხილვის ნაცვლად აბსოლუტურად ფუჭა, აბსოლუტურად მიასახარისხოვან თემებზე არის, ვნებათ აღელვა, შენ ისეთო, შენ ასეთო, ხო, ეს ყველაფერი ხო და კატასტროფათაც საუბედუროდ, ხო, საზოგადოებრივ სივრცეშიც მედია, ხო, მე აღარ ვიცი, კვერცხის და ქათამის ამბავში ვინ რომელი, ანუ ეს ხო, რომელი რომელს ხო, ეს მოკლედ ანთებს ამ ცეცხლში ნავთის ჩასხმა და მიდის და აი სანახაობად იქცა ყაყამი ისევ კვენა ღრენა და ის სადაც ანუ არავის არ მინდებს მოკლედ დაინახოს რომ მემარცხენე შეხედულების რომელიღაც თქვა წარმომადგენელი აქეთია თქვა ვახტანგ მეგრეიშვილი რომელიც გამოკვეთდა რაღაცაზე შეთანხმდა ანუ ეს მაგალითად აი ამ პროცესში გახსოვს როდესაც იყო პარლამენტში ოპოზიცია ამ ჯგუფთან სასამართლოს და ძალოვანების იმებზე შეთანხმების მიაღწიეს ვიღაც პოლიტიკოსთან თქვენს რომ თუ მე შუარ მინდა პარლამენტში ვიყო თუ ეს შეთანხმება პარლამენტში აისახება ნორმატიულ კანონს ეს არის ქვეყნის წინსვლა ანუ პროცესში შეთანხმების მიღწევას ეს არის აი ეს არის ის რაც ჩვენ გადაგვარჩენს და ეს არის ხო ჩემის გატანა კი არა რომ მე გინდა თუ არა ასეთის მინდა მე ვინმე მეკითხება ხო მე შეიძლება მომწყოს რაღაცა მაგრამ რეალისტურად კომპრომისებზე წასვლა ეს შეიძლება, ეს შესაძლებელია, მაგრამ ამან რომ ასახვა ცხოვრებაში, ხო, ანუ აღმოჩნდა რომ მაგის გაჩვენა შეგვიძლია, უკამეროთ შეგვიძლია გადასახადია. მიტანა, იმიტომ რომ როგორ რატომ უნდა შეიწუხოს თავი, ვინც არ არის ძალაუფლებაში ყოფნა. ეს კეთილი ნების თეორია მე ეს შეიძლება თქვა კეთილი ნება ქონდა. მაგალითად ათათურქს რომელმაც თქვა რომ აღარ იქნება ასე ოსმალთა იმპერია ვეღარ იარსებებს და უნდა გახდეს რესპუბლიკა და ევროპული ქვეყანა და ეს მისი ნება იყო თუ რა არის აუგულება ჩვენ შემთხვევაში ვიღაცამ უნდა წნეხი არის საჭირო ძალაუფლებაში ხელისუფლებაში მყოფს ეს ამ წნეხს მედიის გარეშე შეუძლებელია მიაღწია და მედია იმის მიზნით რომ ეს წნეხი მუდმივად ხო ცივილურად, ცივკივილის, ისევ რა საქანელების გარეშე. ეს წნეხი არსებობდეს, ამის მაგალითად საუბედუროდ, შემდა საუბედუროდ მედია გართობისა და ვნებების და უაზრო ყაყანის და ყეფის გარდა, ну, ძირითადად შეიძლება სამწუხაროდ სხვანაირად არ დაკავებული და მე ძალიან გულმწყდება, იმიტომ რომ მე არ ვიცი სხვანაირად როგორ უნდა მოატრიალო ადამიანების ყურადღება და უთხრა რომ ეს კი არ არის ხვალინდელ შემდგას გასაზრავს შრომაში ეს ის რომ მაგალითად ჩვენ არადროს დღემდე არ გადასახადის გადამხდელებად ვერ აღვიქვით თავი და გონია რომ ეს ბიუჯეტი არის ვიღაცის და ჩემი ფული თუ არის ეს ბიუჯეტი დღემდე ვერ გაგვიგია არ მინდა ისე დავამთავრო რა ეს გადაცემა რომ ჯანმრთელობას უფრო არ მივადგე პირველი აუცილებლად მაინტერესებს შენი დამოკიდებულება მსუბუქი ნარკოტიკის მოხმარების მიმართ მე მიმაჩნია რომ თრობა ნებისმიერი რამით შეიძლება ეს არ არის არ უნდა იყოს საზოგადოებრივი კონტროლის საკითხი სანამ ამ თრობის შედეგად ვინმეს ადგება საფრთხე ჩემთვის სულ ერთია საჭესთან ალკოჰოლით თუ მსუბუქი ნარკოტიკით თრობაში მყოფი ხო ადამიანი საფრთხე შექმნის შენ სიცოცხლეს აგზავლა ანაცვლებს ჩვენ სიზარმაცეს ადამიანებს მივცეთ შინაარსი, მივცეთ ინტერესი ცხოვრების და თუ ადამიანი ცარიელია ის ბევრად უფრო დიდი შანსია მან უზომოთრობა დაიწყოს მსუბუქი ნარკოტიკით, ალკოჰოლით მნიშვნელობა არ აქვს, მოკლედ აზრის ცხოვრების მას თუ არ აქვს და ჩვენ გვეზარებს აზრი მივცეთ ჩვენ ოჯახმა, მეგობრებმა, სკოლამ, ხო? დიდი ძალისხმევა ჭირდება აზრის მიცემასთან. კი, და ამიტომ აგზავო და თქვა რომ მე ვიცავ. Morals, maybe it's how it's absolutely not in that scenario. Of course, Akims may work with them. Amashi sabtas isam. It's called a predamu kide bole zoomiere bas. Imitaro zoomiere bishek zone bestari dan individualuri. Sandari champions devri. The sandari sota. Sota nishna from organism to damu kide bole ba chemi შეცვლა ანუ გოგადად დამოკიდებულობა ესე იგი addiction იყო დამოკიდებული რაღაცაზე ეს აი ხა მე მაგალითად ეს უკვე ხო არა ეს პათოლოგია ხა მე მაგალითად ჩემ თავს ვეჭიდავე 30 წელი და თქვი რომ მე ვარ დამოკიდებული ნიკოტინზე მე თუ არ შევეშვი ნიკოტინს შანსი არ არის ვერ უმართავ ვერ ვაკონტროლებ ანუ მე დღესაც მომწონს ნიკოტინი მომწონს თაბანკო მაგრამ მივხვდი რომ მე არ მაქვს უნარი აქციამოვნება მივიღო ანუ მოვწიო მაშინ როცა მე მინდა ის მართავს მე თუ მე თამბაკოს მივეკარები მე ხვდები მასზე დამოკიდებული ამიტომ მე შევეშვით ამიტომ თამბაკო ჩემი არ არის სასმელი ძალიან მიყვარს მაგრამ შეიძლება 1000 წელში ერთხელ შევსვლა მოვწო უფრო და ნახე შენ რა შეგნების მქონე ადამიანი მე მოზარდებზე ვამბობ როდესაც ამის პროპაგანდა ხდება როდესაც ამის პოპულარიზაცია ხდება როდესაც ამის უსაფრთხოებაზე ამდენი საუბარია როგორ განსაზღვროს რა განსაზღვროს და მე უცებ არა დამოკიდებულიდან იქცევი დამოკიდებულად იმიტომ აი ეს ჩემ წარმოდგენაში ხა შეიძლება ჩემი ბევრი ნარკოლოგი მეგობარი აღშფოთდეს მაგრამ აღშფოთდება მათ შორის მეც არა ნარკოლოგი ხო მაგრამ რა იცი თუ მე გავზარდე ცარიელი მოზარდი ბავში ცარიელი მე ვიძახი ფასეულობებით ციკეთებ ოროტებ ამ თუ მას შინას ვერ ხედავს რაღაცით არ არის გატაცებული ხო და მე ვთქვი რომ ხო მე აღარ გიგძალავ შენ და რა თქმა უნდა ეს ბავში უფრო მეტად დიდი საფრთხეა რომ მანზე გავლენ ანუ ის დამოკიდებული გახდეს ან მასზე ცუდი გავლენ მოახდინოს მაგრამ არც დაუკვირდეთ მე სად შევწდი როდესაც კონტროლი მოგხსენი და მივეც წლომა მსუბუქ ნარკოტიკზე თუ ის რომ მე ცარიელი გავზარდე ეს გასმით ანუ მე შეიძლება შეიძლება მაქო ჩვენ ბოლომდე არ მინდა ჩვენ კეთნობილად ხვდებით რომ ჩვენ ვერ ვაძლევთ იმას ახალთაობას ჩვენ შვილებს და მე გვინდა რომ რაღაც საფრთხეებისგან უკვე მექანიკურად გარედან მოვაშოროთ ეს საფრთხეები სინამდვილეში ჩვენ სინამდვილეში იმიტომ რომ ეხა მე იმ კულტურებშიც მინახავთ სადაც ოპიუმი იყო აბსოლუტურად ჩვეულებრივი მოვლენა ყაყაჩოს გრებდნენ და საკვებში ამატებდნენ ოპიუმს და დღემდე იციან მოხმარება ოპიუმის და რაღაც სანამ ინდუსტრიული წარმოება წავიდა ოპიუმის იქ ნარკომანიის ფენომენი საერთოდ არ ყოფილა და ზუსტად ასევე ქვეყნები სადაც ტრიაქს ხმარობენ მაგრამ იმ ზომით და იმ რომელიც არ ქმნის დამოკიდებულებას და არ ათაყვანებს ქვეყანას და ჩვენ გვაქვს უამრავი მაგალითები სადაც არის ღვინის კულტურა და იქ არ არის ტრადიციული ალკოჰოლიზმი როგორც თუმცა ხა საპროფილактической ორგანიზაციის გამარტებით საქართველოს ძალიან ბევრი ალკოჰოლზე დამოკიდებული ადამიანია მოცულობს თუ გადავა კი მაგრამ არაინდენი რასაც მექანიკურად ეს განსაზღვრავს კულტურული თვალსაზრისით და აი მოკეფები რა ჩვენ ხა ითვლება ყველა ალკოჰოლზე დამოკიდებულია საპროფილактической ორგანიზაციის სტანდარტებით მაგრამ ჩვენთან უცხო შემოვიდა ნარკოტიკული მსუბუქი ძიმე და წაგულეკა ხო იმიტომ რომ ჩვენ აბსოლუტურად მომზადებელი აღმოჩნდა და არ გვესმის კი წაგულეკა ნამდვილად მაგრამ ჩემთვის ეს არის ისევ რა მიზეზი ამის უფრო ღმა არის მიზეზი მოგვარება ამის აგძავა რა გძალოთ არ არის მე ნაჩნია რომ ჩვენ არ ავგძალოთ და შევხედოთ თვალები და გავუსვათ მიზეს რატო შეიძლება გახდეს ჩემი შვილი დამოკიდებული მსუბუქ ნარკოტიკზე და იქ მიმართო ძალისხმევა და არის თქვი რომ ახლა ვირა ხო ბებსულიყო აკარგია კომენდანტის საათი მშვიდად გძინავს სახში იმიტომ რომ შულები არ დადიან გარეთ ამ კომენდანტის საათია სწორი მიდგომა თუ სწორი მიდგომა არის რომ ჩვენ ვენდოთ და ისე გავზადოთ შულები რომ მათ შეძლონ საფრთხეები აიცილონ და არ გვეშინოდეს და არ ვითხოვდეთ კომენდანტის საათის დაწესებას რომ ჩვენ კარგად გვეძინოს შობრებს აი ჩემს ახლა უხეში ანალოგიაა ამრიგო მაგრამ აი დაახლოებით ეს ანალოგია კომენდანტის საათი და ნარკოტიკების მსუბუქის აგზავვა და იგივე ანალოგიაა დიდი მადლობა ბოლო ტრადიციული შეკითხვა ამას შემდეგი გაჩერებისთვის რას შეინახავდი რას შეელეოდი უფ იცი ხო რაც შეველეოდი ეს არის აი ეს შეველეოდი კი არა მოსაშორებელია ხია ფასადურობა და ზედაპირულობა ანუ სიცარიელე იმიტომ რომ მგონია რომ ეს უნარი უნარობა უსმინოთ ერთმანეთს, ვიმსჯელოთ, ვიფიქროთ. ეს არის ჩვენი გაუცნობობიდან სურვილის არქო ხო სული იმიტომ რომ მე შინია ამით გამჟღობდება რომ მეც არეალია ვარ შინიდან ანუ მე რაც უფრო აგრესიული ვიქნება თუმცა ვიყვირებ და ჩვენ ის რაც სიხმარული სათნოება თავდაბლობა ხო ეს მაშინ ანუ შეუძლებელია თუ შენ შინაგანად არ ხარ შევსებული სიტფოთი სინათლით ხრის რაღაც სიყვა ამაღლებულით ეხლა მე არ მინდა ამაღლებულით და განათლება ხო არ არის ცოდნა განათლება სინათლია და რაღაცები კიდე აი ეს არ გვაქვს და ამა ეს ამის გარეშე თუ მომავალში ხო აი გვაქვს ხო ძალიან ცოტა ეს აქეთკენ უნდა წარმოვიდგინოთ ყოველდღე განათლება ჩემთვის ეს არ ნიშნავს ბაღში და სკოლაში მაგრამ ამასაც გულისხმობს განათლება ეს არის ერთადერთი რა ჩვენ მომავალში შემდეგ გაჩერებაზე ჩვენ თუ სხვაგან არ ვიქნებით განათლებით არაფერი არ გამოგვივა და თუ განათლებით ვიქნებით ისაც მე მინდა ჩამოვთვალო დასატოვებელში აქ ხო ეს ყველაფერი აქ დარჩება აი ეს ზედაპირულობა ეს აგრესიულობა ეს აუტანობა განსხვავებული აზრი შიშის ფსევდო ტრადიციების რაღაც ჩაბოჭება და დაცვა და ამით შენიღვა იმის რომ ჩვენ თუმე ესე იგი ჩვენ თუ რაღაცას არ გავაკეთებთ ასე თუ მოიქცევით ღმერთს მივაყენებთ რაღაც საფრთხე შევაწყობა ტრადიციებს ამით შევბრალავთ თუ ჩემი თმის შეფერილობით რაღაცა ტრადიცია გაქრება ტრადიცია არ ყოფილა არსების ღირსი ანუ ნახდი არ ყოფილა ხომ თავის თელი არსით და მე როგორ შეიძლება ხა შენმა საწმუებამ და შენმა შეხედულებამ ჩემი რას მე თელ რასაც მე ვატარებ უჯრედით მე ვატარებ იმას რა უნდა დაუშავოს ხო იმას მე შეიძლება მარტო მე დაუშავო თუ მე ის გადავხარშე სხვანაირად ხო შენ აი ნახდები ვიყოთ რა ყველაფერში და ეს მინდა რომ მომავალ გაჩერებაზე და ეს ყველაფერი ფასადური რაღაცნაირად დავტოვოთ თუმცა ეს კოხტაობა და ეს ძალიან ქართული ხასიათია და მე ამაში ვერაფერს ვერ ხედავ დასაწყისს მაგრამ ეს იყოს არსი და ფორმას გადავაყოლოთ ჩინარსი ჩუნვერსიტეტს დიდი მადლობა ჩვენს სტუმარს დავით გზირიშვილს მადლობა თქვენ ყურადღებისთვის მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით